ეროვნული თავდაცვის სისტემის სრულყოფილად ფუნქციონირებისთვის მნიშვნელოვანია ეფექტიანი და ხელმისაწვდომი მობილიზაციისა და რეზერვის სისტემის არსებობა. ამ მიზნით საქართველოს თავდაცვის სამინისტრო შეიარაღებული ძალების მობილიზაციისა და რეზერვის კონცეფციაზე მუშაობს. კონცეფციის პროექტის განსახილველად ვაზიანში მეოთხე მექანიზირებული ბრიგადის საკონფერენციო დარბაზში გენერალური შტაბის უფროსი გენერალ-მაიორი ვახტანგ კაბანაძე, თავდაცვის მინისტრის მოადგილეები დავით ებრალიძე და ანა დონიძე და უწყების სხვა წარმომადგენლები, სამხედრო თემატიკაზე მომუშავე ექსპერტებთან და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან ერთად შეიკრიბნენ GRT პირადი შემადგენლობის დეპარტამენტის რეზერვისა და მობილიზაციის დაგეგმის სამმართველოს უფროსმა პოლკოვნიკმა შალვა ჩუბინიძემ მოწვეულ სტუდენტებს კონცეფციის სამუშაო ვერსია გააცნო. არასამთავრობო ორგანიზაციები წარმომადგენლობა არის საკმაოდ დიდი, ინტერესი არის საკმაოდ მაღალი. წარმოუდგენელია, სხვანაირად წარმოუდგენელია, ვინაიდან რეზერვი უნდა იყოს ზუსტად საზოგადოების მოთხოვნა, საზოგადოების დაკვეთა და ჩვენ ერთად უნდა შევიმუშავდეს აუცილებელი მახასიათებლები, პარამეტრები და მოთხოვნები, რაც საჭირო არის მოქნილი, ეფექტიანი და რესურსებზე ორიენტირებული რეზერვის ფორმირებისა და გამოყენებისთვის. ძალიან საინტერესო და ნაყოფიერი შეხვედრა იყო დღეს. ძალიან საინტერესო დისკუსია წარიმართა, მათ შორის საკმაოდ კრიტიკული შეკითხვებიც გამოითქვა და იმედია ეს ყველაფერი გათვალისწინებული იქნება მომდევნო პერიოდში, როცა თავდაცვის სამინისტრო საბოლოო გეგმას დადევს სამობილიზაციო და რეზერვის სისტემასა დაკავშირებით.